თანმიმდევრულად რომ მიყვეთ და დავაკვირდეთ როგორ მოხდა, როგორ დაიწყო ეს პროცესი საქართველოში, მე კონკრეტულ თარიღს დავასახელებდი, ეს არის 1987 წელი. 1987 წელს საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა ის პიროვნება, რომელსაც სახელსაც უკავშირდება სეკულარიზაცია საქართველოში, ეს არის ილია ჭავჭავაძე. ანუ ილია ჭავჭავაძეს თუ შევხედავთ საეკლესიო რელიგიური პერსპექტივიდან, რეალურად ის არის სწორედ ის პიროვნება, რომელმაც ეკლესიას წაართვა მისი დომინანტობა ეროვნული ინტეგრაციის სფეროში. ის რაც საერო არის თავისი წარმოშობით და თავისი შინაარსით, ხდება საკრავური. პატრიარქის ანგელოზის დღეადილიდან ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში იმყოფება და საღმრთო ლიტურგიას ასრულებს. მალე კი ქადაგება დაიწყება. 2 აგვისტოს მართლმადიდებელი მრევლი ილია წინასწარმეტყველისა და წმინდა ილია მართლის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ილია წინასწარმეტყველი ქრისტეშობამდე 9 საუკუნეზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა. უფლისნები წინასწარმეტყველი ილია ცეცხლოვანი ეტლები ძეცაში იქნა ატაცებული ეკლესიის სწავლებით ის მეორედ მოსვლის წინ. ანტიქრისტეს სამხილებლად წინასწარმეტყველ ენოქთან ერთად მოვა და ხორციელ სიკვდილს დაითმეს. ილია ჭავჭავაძე კი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა 1987 წელს ერისა და ეკლესიის წინაშე ღვაწლისთვის წმინდანად შერაცხა და მას წმინდა ილია მართალი უწოდა. დღეს არის აგრეთვე ილია მართლის სემეფის დღე, ჭავჭავაძის. და მისი ლოცვით გაძლიერდეს ჩვენი უწმინდესი და სრულად საქართველო. შესაბამისად, აქედან მე ვიტყოდი ასეთ რამეს, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია განიცდის ეტაპობრივ სეკულარიზაციას. ეს ვლინდება სწორედ საკრალურის და საეროს ტოტალურ აღრევაში. ანუ თანამედროვე მართლმადიდებლობა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ არის რა თქმა უნდა რელიგიური ცნობიერების სტრუქტურები, მაგრამ რამდენად არის ეს კავშირში ვთქვათ იგივე ბიზანტიურ ქრისტიანობასთან, საიდანაც მომდინარეობს მართლმადიდებლობა, ან ზოგადად რელიგიასთან ტრადიციული გაგებით, კონკრეტულ რელიგიასთან, ქრისტიანობასთან საკმაოდ საეჭვო არის. ეს არის ჰიბრიდი, ეს არის ნაზავი ნაციონალიზმისა და რელიგიურობისა. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალიზმი დომინირებს. 90-იან წლებში სახელმწიფოს შევარდნაძის მმართველობის დროს აკლდა ლეგიტიმაცია. სახელმწიფო და ზოგადად პოლიტიკური ინსტიტუციები საქართველოში იყვნენ ძალიან დაბალი ავტორიტეტის მქონე. და შესაბამისად მათ სცადეს საკრალური ელემენტების შემოტანით, რელიგიური ელემენტების შემოტანით საკუთარი სუსტი ლეგიტიმაციის გაძლიერება. ტიპიური კლასიკური ნიმუში იყო 1995 წელს სვეტიცხოველში შევარდნაძის ინაუგურაცია. ეს ტრადიცია გააგრძელა სააკაშვილმა მისი ინაუგურაციით 2004 წელს გელათის ტაძარში და ასე შემდეგ. ეკლესიის როლი განსაკუთრებულად გამოიკვეთა 2012 წელს და 2012 წლის შემდგომ როგორც პოლიტიკური აქტორის. 2012 წელი არის საზოგადოებრივი და ამომრჩევლის უკმაყოფილების ეტაპი ნაცმოძრაობის რეფორმების შეფასების პროცესში, ხო? ჩემი გადმოსახედვით ნაცმოძრაობის მთავარი ცენტრალური შეცდომა სწორედ ის იყო, რომ სოციალური კეთილდღეობის მომწოდებელი ყველა სახის ინსტიტუცია დაანგრია, ასევე ყურად არიღო იმ დაზარალებული სოციალური ჯგუფების ხმა, პირიქით რეპრესიულად მიუდგა სხვადასხვა სახის მოძრაობებს, მათ შორის პროფკავშირების წუხილებს, და ეს ძალიან გამოიკვეთა 2007-2009 წლების შემდგომ. ძალიან საინტერესო არის იმ თუნდაც ეს ეკლესიის როლი რომ ჩავთოთ, რა სახის უკმაყოფილებებს დაეყრდნო ქართული ოცნება არჩევნების პროცესში. და მე გამოვკვეთავ ხოლმე სამ ცენტრალურ უკმაყოფილებას, სამ ცენტრალურ ჯგუფს, რომელსაც უკვე დაგროვილი ჰქონდა აგრესია და უკმაყოფილება ნაცმოძრაობის მიმართ. ერთი იყო თვითონ ბიზნესის წარმომადგენელი. იმიტომ რომ ნაცნობოძრაობის განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ განხორციელებული ჩარევები ეკონომიკაში ძიმედ დააწვა
ბიზნეს სექტორის ნაწილს კი არა, ფაქტიურად ძალიან დიდ ნაწილს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი სახის უკმაყოფილება დაგროვდა სოციალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ სიგარები არ მცირდებოდა და მესამე სახის უკმაყოფილება დაგროვდა ეროვნული ნარატივის შექმნის მიმართ, რომლის უკმაყოფილების გამომხატველიც გახდა ეკლესია. ეკლესიამ ფაქტიურად ორივე სახის უკმაყოფილება დაფარა. ერთის მხრივ სოციალური, მეორეს მხრივ იდეოლოგიური, ხო? უზარმაზარმა სოციალურმა ჯგუფებმა თავი გარიყულად იგრძნეს მთლიანობაში ნაცხოვრების მიერ მოწოდებული პროექტისგან, ხო? ეს პროექტი რა იყო? ერთის მხრივ იყო ეროვნულობის პროექტი, მეორეს მხრივ იყო ევროპულობის პროექტი. მაგრამ საკმაოდ მყარად დაფუძნებული იმ პრინციპს, რომ შენ უნდა ყოფილიყავი არა კორუმპირებული, ახალგაზრდა, დასავლურად განათლებული ადამიანი წარმატების მისაღწევად, ხო? ამ მიდგომამ ხაზი გადაუსვა მთელ თაობებს და ასევე თუნდაც ახალგაზრდა თაობებში ხაზი გადაუსვა იმ ადამიანებს, რომლებიც პროგრესულობის, ნაცხოვრების ნარატივში არ ჯდებოდნენ. თავარი რა ჩვენ გვაქვს? ჩვენ გვყავს ნიჭიერი ხალხი და თავარია რომ თქვენ ხართ ამ ხალხის ნიმუში. არა ისინი, ვინც გეუბნებიან რომ ჩვენი ფასეულობა თური არის, კარგის მაჭმა, ეგრეთ წოდებული ქალაქელობა, უბნელობა და საქართველოს დაქუცმაცება. დაიწყეს ჯერ უბნებით, მე კარგად მახსოვს, კარგად. ვერელი უკეთესია ვიდრე ვაკელი, ვაკელი უკეთესია ვიდრე საბურთალოელი, საბურთალო აღარ გვასვენებენ ქალაქელებს, ქალაქს ჩამოეთნენ ესენი სოფლები და ხო ამას ტელევიზორში ლაპარაკობდნენ ხიათ, ხო? ეს ხალხი უკვე ჩაირეცხა და ჩაირეცხება ბოლომდე. ეკლესიამ შესთავაზა ადამიანებს იდენტობის გამყარება, უთხრა რომ შენ არ გჭირდება რომ იყო ეს და ეს, იმისთვის რომ ჩვენ შენ მიგიღოთ, იმისთვის რომ შენ იყო ღირსეული ადამიანი, იმისთვის რომ შენ საზოგადოებრივად ფასობდე. და მეორეს მხრივ მისცა სოციალიზების სივრცეები, სადაც ადამიანები ერთმანეთსაც ესაუბრებოდნენ, გარკვეული ბენეფიტებიც ჰქონდათ ეკლესიასთან მიგუთნობლობით, მარგინალიზირებული მოსახლეობის სეგმენტის რეაბილიტაციაში იყო ეკლესია ჩართული. ამ პროცესს მიეცა ძალიან სამწუხარო მიმართულება რაღაც დროს. ეკლესია იმის მაგივრად რომ დარჩენილიყო საქველმოქმედო და სულიერების სივრცეში, ძალიან გადავიდა კერძო სექტორის სივრცეში. ჩვენ თუ შევხედავთ ეკლესიას, ეკლესიას აქვს საკუთარი წარმოება, ეკლესიას აქვს უზარმაზარი ქონება, ფაქტიურად გაქვს სახელმწიფო სახელმწიფოში შიგნით. და სახელმწიფო იქმნის გარკვეულ ჯერ იდეოლოგიურ სფეროს აბარებს ეკლესიას, აი სწორედ აი რაღაც ახალი ნაციონალიზმის გამოგონება, სადღაც მას არც რესურსი გააჩნია და არც ავტორიტეტი რომ რაღაცა იდეოლოგიური სფეროს მიხედოს და იდეოლოგია შექმნას. და შემდგომში უკვე ნელ-ნელა ეკლესია იკავებს იმდენად დიდ იგდებს იმ ხელა ძალაუფლებას თვითონ მოსახლეობის მხრიდანაც. ეკლესია ადრეც და დღემდეც სოციალური უკმაყოფილება გადათარგმნა იდეოლოგიურ და ღირებულებით უკმაყოფილებაში, ხო? ხო, ეკლესიამ დაინახა, რომ დასავლეთის სახელით შემოვიდა ჩვენთან სოციალური ჩაგვრის სხვადასხვა ფორმები, რომელმაც საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების მარგინალიზაცია გამოიწვია და ამას დაუპირისპირა რეტროგრადული კონსერვატული კრიტიკა. აი ასეთ გარემოსვაშია დღეს ქართველი ხალხი. რა ხდება დასავლეთით? სიტყვით იძახიან ერთიანი საქართველოს მომხრე არიან, მაგრამ ყველანაირად ცდილობენ ეროვნული ღირებულებები და ზნეობრივი ღირებულებები საშინლად დასენ და განაქარვონ. ამასინათ მოგეხსენებათ აი ამ საშინელი სოდომური ცოდვების პარადი, თუ რა ვიცი რა ქვია იმას, რომ უაწყვეს რუსთაველის პროსპექტზე და ყველაზე საშინელი გასაკვირი ის იყო და საშინელი აი შემაშფოთებელი, რომ უცხო ქვეყნების წარმომადგენლები ოფიციალური გამოდიან და იზაყიან, რომ თურმე აი ამ ხალხს არაფერი არ უნდა უთხრა, რომლებიც სოდომის სოდვებს პროპაგანდას უწევენ თბილისში, მოწამეთა ქალაქში. თან იმის ფონზე, როდესაც ეკლესიამ რამდენადაც ძლიერი ინსტიტუცია არის, თვითონვე კარგად მოიგო კაპიტალიზმი.
ანუ ადამიანებს, ვინც ეკლესიას მიეკუთვნებიან, არ უჩდებათ იმის კითხვა, რატომ უნდა შევწირო ეკლესიას ფული. მაშინ, როდესაც ადამიანებს სახელმწიფოში სისტემურად უჩდებათ კითხვა, რატომ უნდა გადავიხადო გადასახადი. ესე იგი, ეს არის ეკლესია, რომელიც ადამიანებს რაღაცა ბენეფიტებს აძლევს. Да, ისეთ სივრცეს თავაზობს, რომელში მიკუთვნებულობაც ამ ადამიანებს თავის დროით და ფინანსურ რესურსებად უღირთ, ხო? ამ თვალსაზრისით მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ეკლესია უკეთესი კაპიტალისტური სისტემა არის, ვიდრე ჩვენი დღევანდელი სახელმწიფო, მაგრამ მეორე მხრივ, როგორც ახსენეთ, ეს ასევე არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ამითი ძირი ეთხრება სახელმწიფოს შესაძლებლობას, რომ ოდესმე გახდეს მართლა რეალური სუვერენული და ძალაუფლებაზე მონოპოლიის მქონე პოლიტიკური წარმონაქმნი. ის რომ ეკლესია გადაიქცა იდეოლოგიურად ასეთ წამყვან ძალად, მე მგონი უკავშირდება სწორედ იმას, რომ ვერც ერთმა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ საქართველოში ვერ შექმნა პოლიტიკური ალტერნატივა. ანუ მართლმადიდებლობა დღეს ეს არის პოლიტიკური იდეოლოგია. ეკლესია ამავე დროს რაღაცა ისეც სთავაზობს მოსახლეობას, აი მარტივ პასუხებს, მარტივ ჭეშმარიტებებს, ძალიან გამარტივებული, შეგვიძლია შევადაროთ ფასტფუდს რაღაცნაირად, ანუ არ გჭირდება შე თვითონ რაღაცის მომზადება, პირდაპირ მზა საკვებს იღებ. და ეს აკმაყოფილებს გარკვეული ტიპის მოთხოვნილებებს, რომელიც არის სულიერების სული სუროგატი. თანამედროვე საზოგადოების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანაა ეს ორისფერო გაიმიჯნოს ერთმანეთს. ცხადი როცა გამიჯნოს, ეს არ ნიშნავს, რომ ისინი ურთიერთზე არ ზემოქმედებენ, ხო? მაგრამ ისინი ზემოქმედებენ ერთმანეთზე თავიანთი წესების გავლით. პრინციპში თქვა საქართველოში დღეს ამისი გაგება არსებობს. ანუ გაგება იმისა, რომ პოლიტიკას თავისი წესები აქვს და ეკლესიურ დაწესებულებებს და ზოგადად რელიგიურ სფეროს თავისი წესები აქვს, ამისი გაგება არსებობს, ოღონდ ხდება ხოლმე მუდმივად მცდელობები, რომ ეს გაგება, რომელიც პრინციპში მაინც უფრო იდეის დონეზეა, თუმცა ჩაწერილია ასევე ცხადია კონსტიტუციაში, კანონმდებლობაში, რაღაცნაირად თქვა გადალახულ იქნას ამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა ნასრულები თუ ყველები გამოიცებნოს, რომ ის კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს, მაგრამ ყოველჯერ როცა ეს ხდება, თუ ეს სერიოზულად ხდება ხოლმე, სახეზე გვაქვს კრიზისი, ხო? ბოლო 15 წლის განმავლობაში, შეიძლება ოდნავ მეტიც, საქართველოში პოლიტიკური და რელიგიური ინსტიტუტების რაღაცა გამიჩნის პროცესი დაიწყო. დაიწყო ბუნებრივად და მე ვთქვი ობიექტურად. იმიტომ რომ გასაგები გახდა, რომ სახელმწიფოს უნდა და სხვადასხვა მთავრობების ხელში, მაგრამ მაინც ევროატლანტიკურ სივრცეში ჩართვა და ეკლესია გამოდიოდა როგორც სივრცე, რომელიც კონსერვატული წინააღმდეგობის ძალებს იკრებდა თავის თავში. როგორც კი ეკლესია ცდილობს აი ეს სიმბოლური კაპიტალი თარგმნოს პოლიტიკურ კაპიტალად, იმ წუთშივე ხდება უკუდარტყმა. თუ აქამდე ეს დაძაბულობა იგრძნობოდა მაინც პოლიტიკურ ინსტიტუტებსა და რელიგიურ ინსტიტუტს შორის, ბოლო რამდენიმე წელია გამოჩნდა ახალი დაძაბულობა და ეს დაძაბულობა არის რელიგიური ინსტიტუტს, ანუ ეკლესიას სახელმწიფოში და სამოქალაქო სექტორს შორის. ორი პარალელური აქციის მონაწილეები დღეს ერთმანეთს სიტყვიერად უპირისპირდებოდნენ, საკუთარ აზრებს ასე აფიქსირებდნენ, თუმცა ის ადამიანები, 10 არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებმაც დღეს აქცია დაგეგმეს სოციალური ქსელით, გარშემორტყმული იყვნენ საპატრიარქოს პოლიციის თანამშრომლებით და ისინი მხოლოდ ასე ახერხებდნენ, რომ გაჩერებული იყვნენ საპატრიარქოს მიმდებარე ტერიტორიაზე, რადგანაც მეორე ალტერნატიული აზრის მატარებელი ადამიანები ცდილობდნენ, რომ ისინი ამ ადგილიდან შეიძლება მალე წასულიყვნენ. მათ ჰქონდათ ასევე პრეტენზია იმასთან კავშირებით, რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები დაგეგმილი აქციის მონაწილეებს არ უშლიდნენ საპატრიარქოს მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფნას. როგორც დღეს დაგეგმილი აქციის მონაწილეები, ეს ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან საქართველოს პატრიარქის ეპისტოლის იმ ეპიზოდს, სადაც ნათქვამი იყო, რომ ხელოვნური განაყოფებით დაბადებული ბავშვები არ არიან სრულყოფილები, აცხადებდნენ, რომ ისინი ამ აქციით ეწინააღმდეგებიან იმ სიბნელეს, რომელიც საზოგადოების ნაწილს ამიმართულებით აქვს და ისინი ამბობენ, რომ ხარს უჭერს მედიცინის განვითარებით იმის შესაძლებლობამ, რომ ყველა წყვის კონდეს საშუალება ყავდეს საკუთარი შვილი.
ერთი მხრივ ცხადია ის, რომ რელიგიის გავლენა არ სადარწავა. იმიტომ რომ რელიგია რჩება კულტურული იდენტობის ძალიან მნიშვნელოვან ელემენტად და დარჩება ასე. მეორე მხრივ ცხადია, რომ რაც უფრო დიდი იქნება გავლენა რელიგიისა და რაც უფრო განსაკუთრებით ამას ვიტყოდი პოლიტიკური ველის ნაცვლად გადაიქცევა ეკლესია, მით უფრო დიდი იქნება მისი კრიტიკა. თუ ეკლესია მოისურვებს, რომ დარჩეს კულტურულ საზოგადოებრივ სფეროში, აქაც მას გარკვეული ტიპის გამოწვევები ცხადია წინ უდგას. ერთ-ერთი გამოწვევა ცხადია, რომ მოგეხსენებათ, საქართველო არის არც თუ მდიდარი ქვეყანა, სუბღად ვთქვათ, და გარკვეული დროის განმავლობაში უფრო და უფრო ხშირად იქნება იმაზე ლაპარაკი, რომ სად არის სოციალური პროექტები თუ პროგრამები, რომლებიც არის ხოლმე სხვა ეკლესიების მთავარი საქმიანობა ქრისტიანულ ქვეყნებში.